გამარჯობათ მეგობრებო, თქვენ ხართ გამანიუსზე. მე კი ვარ გიორგი მაესტრო გოჩელეიშვილი. ჩვენ ვიწყებთ. მაშასე დავიწყოთ იმით, რომ უნდა გადახვიდეთ ჩვენს ოფიციალურ ვებგვერდზე www.gamafc.gr და ნახოთ განახლებული რეიტინგები. მეგობრებო, ბევრი სიახლე გელით ამ განახლებულ რეიტინგებში და აუცილებლად დაგვიტოვებთ თქვენი აზრი იმის შესახებ, თუ რამდენად სამართლიანია, რამდენად იზიარებთ ამ ჩვენ შეფასებას მებრძოლებისა. მეგობრებო, შეგახსენებთ, რომ ჩვენი ივენთი ბაკურიანში Hateful Eight ხოძეა, უმაგრესი ბრძოლები გველის წინ, სარეიტინგო ბრძოლების დაწყებიდანვე, ეგრევე აი ასეთი გრადუსი იქნება. ჩვენ ტრადიციულად თავს გადავახტებით. წინა ივენთს ხო შეგპირდით, რომ ბაკურიანში თოვლი დადნება. რეალურად თოვლი დადნა ჩვენს მერე ბაკურიანში და მხოლოდ აი ამ პარასკევს წამოვიდა ისევ. ოკეი, ბაკურიანმა თავი აღიდგინა, ჩვენთვის მზად არის და ჩვენც მზად ვართ. უმაგრესი 10 ბრძოლა გელით ბაკურიანში, მათ შორის გრან-პრის ორივე წონის ნახევარფინალები. ბილეთები ძალიან შეზღუდულია. შეგახსენებთ, რომ უზარმაზარი სპორტ დარბაზი ბაკურიანში არ აშენებულა ჯერ, შეიძლება ჩვენს მერე აშენონ რა თქმა უნდა, თუმცა ვინაიდან ეს ჯერჯერობით არ მომხდარა, ჩვენ ჩავატარებთ ივენთს ისევ იგივე ადგილას, კრისტალის არენაში და იქ ძალიან ბევრ ხალხს ვერ განვათავსებთ. სწორად ამასთან არის ბილეთის ფასი განპირობებული და ჯერჯერობით ბილეთი 90 ლარი ღირს. ამიტომ იჩქარეთ, შეიძინეთ, შეიძლება sold out-ი იყოს, მით უმეტეს კარზე ბილეთი 120 ლარი ეღილება, ამიტომ ყველანაირი პირობა და мотиваცია გაქვთ, რომ წინასწარ შეიძინოთ ბილეთი. ამასთან ერთად შეგახსენებთ, რომ წინა ივენთზე ჩვენ ბევრი პრიზები გავათამაშეთ ჩვენს გენერალურ სპონსორისგან და ახლაც არ იქნება გამონაკლისი. ბურანს აღარ გავათამაშებთ $20,000 ღირებულების, თუმცა ბევრი სხვა სიურპრიზი გელით. სუმცირე მათგანს გეტყვით free cocktails from Casino Opera. ამიტომ შეიძინეთ ბილეთები, ბილეთთან ერთად ბევრი კამფეტები გელით. ცალკე ბრძოლებს ხაზგაუსმევ, რომ დებიუტანტებიდან დაწყებული, როგორიცაა გიგი ბერიძე და გერიმტერლოევის ბრძოლა ჩვენ გვაქვს უკვე ნანახი, დამთავრებული ჩვენი საყვარელი მებრძოლებით, როგორიც არიან ვენომი, ხაბალა, მახარობლიძე, ბადო გოგიჩაშვილი და მით უმეტეს გრან-პრის ნახევარფინალები იოსელიანი, მელიქიანი, ციკლაური და მარგიშვილის თამადობით იქნება პროსტა რაღაც გაგლეჯვა. ამიტომ ძალიან მაგარი ივენთი გველის წინ, გადადი ასევე ჩვენს ვებგვერდზე, შეიძინე ბილეთები და ისიამოვნე, დატკბი ჩვენი უმაგრესი ტესტოსტერონის ზეიმი. ამასთან ერთად ეგრევე მინდა მოვაყოლო, რომ ორგანიზაცია მაქსიმუმს დებს იმაში, რომ წინასწარ დაგეგმოს ყველა ივენთი. ანუ შემდეგი ივენთის სახელი უკვე ცნობილია, ეს იქნება Inglorious Bastards. მთავარი ბრძოლები უკვე ცნობილია, რომელსაც ოდნავ მოგვიანებით გეტყვით. მთელი ქარდი ცნობილია და უკვე შეგიძლიათ ჩვენს საიტზე რომ გადახვალთ ბილეთის შეცაძენად, რომელიც სულ 35 ლარი ღირს დღესდღეობით. უკვე ნახავთ სრულ cards, მათ შორის მთავარ cards, საჩემპიონო ბრძოლას და ასე შემდეგ. ამასთან ერთად მინდა ის გითხრათ, რომ ორგანიზაცია მაქსიმუმს დებს იმაში, რომ წინასწარ დაგეგმოს 2, 3, 4 და შეიძლება 5 ივენთით წინ, როგორც მინიმუმ მთავარი ბრძოლები, რომ თქვენ გათვალოთ თქვენი ასე ვთქვათ აქტივობა და წინასწარ დაგეგმოთ თუ რა ივენთი გაინტერესებთ, ღირს თუ არა ჩვენი pay-per-view-ს გამოწერა, თუ არ გინდათ რომ ხარჯი გაწიოთ, ღირს თუ არა ჩვენს სპონსორის ლიდერბეთის გვერდზე დარეგისტრირება, სრულიად უფასოდ რომ უყუროთ ჩვენს ივენთებს და რა თქმა უნდა ფიზიკურად თუ გინდათ რომ დაესწროთ ჩვენ ივენთებს, გიღირთ თუ არა
წინასწარ ყიდვა ბილეთის, ვინაიდან წინასწარ თუ იყიდით ბილეთს, არ მოგიწევთ როგორც ახლა კარზე 120 ლარის გადახდა და გამოხვალთ რაღაც სიმბოლურ ფასებში, რაღაც 20, 25, 30, 35 ლარებში. ამასთან ერთად იმას გეტყვით, რომ ჩვენ გვინდა უკვე საჩემპიონო ტიტული გავათამაშოთ 56 კილოგრამში, ყავს ნომერ პირველი პრეტენდენტი დიმაჯიქია, რომელსაც ძალიან გვინდა რომ დავაჯახოთ ნომერ მეორე პრეტენდენტი, რომელიც უდაოდ ჩემი პირადი დაჯერებით გიგა თაბუკაშვილია, თუმცა თაბუკაშვილს ჯერ კიდე საქმე აქვს გრან-პრიში. 25,000 ლარს ეჭიდავება ეს ვაჟკაცი. ასევე გვინდა რომ გავათამაშოთ ცოტა ხნით ესე გაყინული 60 კილოგრამის კატეგორია. შეგახსენებთ რომ აკა კაკრიაშვილი დაუბრუნდა ორგანიზაციას და ჩაერთო საჩემპიონო ბრძოლაში. ასევე მინდა გითხრათ და გაგახაროთ, ბევრი თქვენგანი ამას ითხოვდა, რომ უკვე მარტის ივენთზე თეგაშვილი და კალანდაძე ჩაატარებენ ამ ჩვენთვის ძალიან მოსალოდნელ რევანშს და ეს რევანში ეგრევე გადავწყვიტეთ, რომ ჩაგვენიშნა, ამაში თქვენი თამაშეთ დიდი წვლილი, ბევრი კომენტარი იყო ამის შესახებ, ჩვენ გვესმის თქვენი ხმა და ამიტომ აგერ ბიჭებო რევანში ამ უმაგრესი ვაჟკაცების უკვე გველის მარტის ივენთზე. ეს რა თქმა უნდა არ იქნება საჩემპიონო ბრძოლა, თუმცა დიდი ალბათობით წინა საჩემპიონო ბრძოლა იქნება. მე კიდევ მოგახსენებთ, რომ ორგანიზაციამ ლევან გუდიანი ციკლაურსაც გაუგზავნა განახლებული ხელშეკრულება, რომ ისიც ჩავრთოთ საჩემპიონო ბრძოლაში, მას კამარი არ დაუკარგავს, მანის დათმო, იმიტომ რომ წონა ვერ ჩააბარა. და კონტრაქტი ამოწურა, პირნათლად შევასრულეთ ჩვენც და ლევანიმაც ერთმანეთის წინ ყველა ვალდებულობები და ჩვენ რა თქმა უნდა გვსურს რომ გაგრძელდეს ეს შესანიშნავი და აღსანიშნავი თანამშრომლობა ასეთ ძლიერ სპორტსმენთან და ვიმედოვნებ რომ ლევანი შეათავსებს თავის სხვა გეგმებთან ერთად ჩვენთან დაკავშირებულ გეგმებსაც და გააგრძელებს ჩვენს ორგანიზაციაში ასპარეზობას და ასევე რბოლას საჩემპიონო ტიტულზე 60 კილოგრამში, სადაც სიტუაცია სერიოზულად იძაბება. რაც შეეხება ბექა კორტავას, ყველასთვის საყვარელ მებრძოლს, 70 კილოგრამ კატეგორიის ჩემპიონს, ის უკვე მოიხოდა, თითქოს და როგორც გველაპარაკა, ტრავმები თითქმის მოიშუშა და მისი ბრძოლა მუშავდება დიდი ალბათობით აპრილი ან მაისისკენ. ჩვენ გვინდა რომ ჩავატაროთ გამაერთიანებელი სატიტულო ბრძოლა, გავაერთიანოთ 70 კილოგრამის ტიტულები. შეგახსენებთ, რომ დროებით ჩემპიონი არის ბესო ფარჯიანი, მან უმაგრეს 5 რაუნდიან ბრძოლაში მოიპოვა ეს ტიტული გიორგი კირვალიძესთან და რა თქმა უნდა, ჩვენ გვსურს, რომ ეს ორი ვაჟკაცი დავატაკოთ უმაგრეს სანახაობრივ ბრძოლაში ერთმანეთთან და გავარკვიოთ ვინაა მათ შორის უფრო ჩემპიონი. ასევე გვინდა რა თქმა უნდა რომ 76 კილოგრამში ტიტული გავაერთიანოთ. მოგახსენებთ რომ ჩემპიონი ზურამ უკვანი მას საკმაოდ მძიმე ტრავმა ჰქონდა მიღებული უკვე ხოძეა, მოიშუშა ტრავმა და ბრძოლას ითხოვს. ასევე დროებითი ჩემპიონი, რომელმაც სამწუხაროდ იგივენაირი თითქმის ტრავმა საკმაოდ დიდი სიმძიმის მიიღო, ნიკა ნოზაძე და ჩვენ ველით ამ ბიჭებმა ნახოთ დაიმსახურეს თავის მუშტებით, რომ ორგანიზაციამ სათანადო რაც დაჭირდება დრო მიცეს, რომ სრულად აღიდგინონ თავი და შემოგთავაზონ უმაგრესი ბრძოლა, უმაგრესი საჩემპიონო ბრძოლა. დიდი ალბათობით ამ ბიჭების ბრძოლა ჩატარდება ზაფხულის დასაწყისში ან შუაში. გადავუხევ ცოტა ჩვენს გეგმებიდან და ვუპასუხებ ჩემთვის ცოტა სასაცილო, მაგრამ ძალიან დამაინტრიგებელ ხშირ კითხვას. ნუ თუ ზომბი ორ ადამიანს ეჭხუბება ერთდროულად. არა მეგობრებო, მინდა იმედები გაგიცრუოთ, კოტე ზომბი ერთდროულად ორ ადამიანთან ბრძოლას არ ჩაატარებს. ეს VS ქარდი იმას ასახავს, რომ ბაქარი გელენიძე და საბა კვიჟინაძე ჩაატარებენ ერთ საღამოს, მათ შორის მოგებული უпростоრად ორ ბრძოლას, ანუ თავიდან ივენთს გახსნის ბაქარის და საბას ბრძოლა, მათ შორის მოგებული ცოტა ხანს დაისვენებს და უკვე ეგრევე იმავე საღამოს გადავა 1/4 ფინალიდან ნახევარ ფინალში და დაეჯახება კოტე ზომბი ჭკადუას.
აი ამას ნიშნავს SOS კარდი და არანაირად იმას, რომ კოტე ერთდროულად ორ ადამიანს უნდა ეჩხუბოს. რა თქმა უნდა, სანახაობა იქნებოდა, თუმცა, სპორტულ ლოგიკას ჯერ არ ვწდებით, მით უმეტეს გრან-პრის ფარგლებში. გადავიდეთ ისევ ჩვენს გეგმებზე. ხშირად ისმის კითხვა თუ რატო არ ტარდება ბრძოლა ბურნუჩიანისა და ჩიტიშვილის შორის. მეგობრებო, მე მინდა მოგახსენოთ, რომ ეს ბრძოლა ჩანიშნულია უკვე მარტის ივენტზე. ეს იქნება მთავარი ბრძოლა, ეს იქნება საჩემპიონო ბრძოლა. გავათამაშებთ 84 წონით კატეგორიაში საჩემპიონო ქამარს და გვეყოლება ამ წონაშიც პირველი ჩემპიონი უკვე 84 კილოში. შემდეგი ამბავი მინდა დაუთმო არანაკლებად აღსანიშნავ მებრძოლს, მძიმე წონოსანს ლაშა როინიშვილს, რომელიც უკვე დიდი ხანია ითხოვს, რომ ვაჩხუბოთ ტიტულზე. აუცილებლად ჭირდება ლაშას ტიტული და გინდა თუ არა მაჩხუბეთ ან მძიმე წონაში ტიტულზე, ან 93 კილოგრამში ტიტულზეო. ახალი წლიდან კი არა, ახალ წლამდე ამაზე მიდის საუბარი. თუმცა ჩვენ არც ისე დიდი ხნის წინ შევთავაზეთ ლაშას, რომ ჩაეტარებინა ბრძოლა 93 კილოგრამ კატეგორიაში, ვინაიდან აბსოლუტურ კატეგორიაში ჯერ არ ვართ მზად, რომ შევთავაზოთ მას სატიტულო ბრძოლა. ეს არ ეხება მის დამსახურებებს, ეს ბევრ სხვა ნიუანსიდან გამომდინარე არის და მათ შორის ორგანიზაციის მზადყოფნიდან. ჩვენ მზად ვიყავით ლაშასთვის შემოგვეთავაზებინა უკვე მარტში ბრძოლა, სატიტულო ბრძოლა სლავასთან, რომ დაეცვა სლავას ქამარი ლაშას წინააღმდეგ 93 კილოგრამ კატეგორიაში, თუმცა თავიდან ლაშამ არ მიიღო ეს შეთავაზება და უარი თქვა. მან დრო აიღო დასაფიქრებლად, რის შემდეგაც თავიდან უარი თქვა. ჩვენ რომ უკვე სხვა ბრძოლები დავამუშავეთ და როგორც მოგეხსენებათ, გითხარით რომ main event-ი არის ნიკა ბურნუჩიანის და ნიკა ჩიტიშვილის ბრძოლა მარტში, მან მის მერე გადაწყვიტა რომ მზად არის სლავასთან ჩაატაროს სატიტულო ბრძოლა, თუმცა ორგანიზაციამ უკვე სხვა ბრძოლა ჩანიშნა. ამიტომ სამწუხაროდ ჩვენ ვერ დაუკმაყოფილეთ ვერც სლავას და ვერც ლაშას ეს სურვილი რომ უკვე მარტში ჩაეტარებინათ ბრძოლა. ამიტომ მათი ბრძოლა შევთავაზეთ, რომ გადაიდოს აპრილში. აპრილზე ლაშამ დაიწყო ყოყმანი და ასე ვთქვათ, არ გამოთქვა საბოლოო მზადყოფნა, რომ ბრძოლა ჩაეტარებინა. და ამაზე მეტიც, ლაშას დაუმთავრდა ორგანიზაციასთან კონტრაქტი, დარჩა რამოდენიმე შეუსრულებელი ვალდებულება და საქმე დგას იმაზე, რომ გააგრძელდეს კონტრაქტი. მასთან მოლაპარაკებები გრძელდება, ჩვენ ვიმედოვნებთ ყველანაირად, რომ ლომი გააგრძელებს ორგანიზაციაში ასპარეზობას და რა თქმა უნდა კონტრაქტის გარეშე ეს ვერ მოხდება, ვერც ზოგადი ასპარეზობა და მით უმეტეს საჩემპიონო ბრძოლები. ამიტომ კიდევ ერთხელ იმედს გამოვთქვამ, რომ ჩვენი თანამშრომლობა გაგრძელდება და რა თქმა უნდა არც ისე შორ მომავალში ჩვენ შევთავაზებთ ლაშას როგორც სატიტულო ბრძოლას მძიმე წონით კატეგორიაში, სადაც ლაშა პირველი ნომერ კონტენდერია და ასევე დიდი ალბათობით შევთავაზებთ მისი მზადყოფნა თუ იქნება 93 კილოგრამში სლავას წინააღმდეგ. თუმცა 93 კილოგრამში მოგახსენებთ და არა მარტო 93-ში ამ სატიტულო ბრძოლაში ჩართული არიან პაატა ბერიკაშვილი, უმაგრესი კაცი, რომელიც 50 წელს უკაკუნებს და არავინ ახალგაზრდას არ ჩამოუვარდება თავის საბრძოლო ნიჭით და ფიზიკური მზადყოფნით და ასევე ნუ დავივიწყებთ ქენან გულიევს, რომელმაც გამაში ჩაატარა ბრძოლა და არა მარტო გამაში და მე ვიმედოვნებ, რომ ქენანს არც ისე შორ მომავალში კიდევ ერთხელ ვიხილავთ გამას რინგზე. ხოლო კიდევ ერთი ბრძოლა, რაც ნახდათ თქვენს ინტერესს კიდევ უფრო მიიპყრობს მარტის ივენთისთვის, აგერ წინასწარ გეუბნებით, რომ მაგარი ბრძოლები იქნება მარტში. გიორგი ქიმაძე 93 კილოგრამში არ გამოთიშულა საჩემპიონო ბრძოლას, მიუხედავად იმისა, რომ ბოლო რამოდენიმე წაგება აქვს, რეიტინგში კი ჩამოიწია, თუმცა გიორგი ხოძეა, შემტევია როგორც ყოველთვის და ის ჩაატარებს ბრძოლას ლაშა ფიფიასთან. იყავით ჩვენთან ერთად, არ გამოტოვოთ ატომური ომი, გრან-პრის ნახევარფინალები, ბრძოლები შიშველ მუშტებზე ბაკურიანში და რა თქმა უნდა
არანაირი უფლება არ გაქვთ ასევე რომ გამოტოვოთ მარტის ივენთი. მე კი გპირდებით როგორც გიორგი მაესტრო გოჩელეიშვილი, როგორც გამას მატჩმეიკერი, რომ თავს დავდებ იმაზე, რომ აპრილში კიდევ უფრო მაგარი, კიდევ უფრო სასტიკი და ნახდათ უფრო კიდე სანახაობრივი ბრძოლები შევადგინო, ვიდრე ოდესმე გინახავთ. ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი არხი, იყავით ჩვენთან ერთად. ნუ გავიწყდებათ. Instagram გვერდი მოსახოდი გვაქვს. კონკურსი არის გამოცხადებული, ამიტომ გამოიწერეთ ჩვენი Instagram გვერდი, ფოლოვერები მოგვიმატეთ და 10 ბილეთი ბაკურიანში სრულიად უფასოდ თამაშდება. აბა თქვენიცი, თქვენთან იყო გამა ნიუსი, მომავალ შეხვედრებამდე.